ვიღაცამ დაგვიწერა ახალი BMW G80 იპოვე 1 წუთში და 10000 გამოწერი ჩემზეო. და ვაი, მალე გავიქცეთ, იმიტომ რომ 1 წუთში უნდა ვიპოვოთ G80 რამენაირად. თავარია რომ თან მიმდევრობით და წყნარად ვიმოქმედოთ. გაზი, სადღაც აქ იქნება. არა, შორსაც უნდა წავედო. ფიქრობ რომ სადღაც ვაინვუდის ფებში იქნება გადამალული სადმე. გამარჯობა, ბოდიში, ძალიან სწრაფად კი მოძრაობ, იმიტომ რომ ყველა წესი დავარღვია მოძრაობის, რაც კი არის. გოლფის მოედანზე იქნება, ყველა პონჩი იქნება გოლფის მოედანზე. ჩანს, რავი, თითქოს ვერ დავინახე. ეგ შევიდეთ, სავარაუდოდ უნდა იყოს გოლფის მოედანზე რო არ ყავდეთ არასეობს. თუ არ ეყოლებათ და ვერ ავაგდებ 10000 გაუწერს. აქ არის ხო არ გადაობ თან კის ედიშენი. ჩაოლებრივი კი არა, იმენა კის ედიშენი. ბარე მოვასწოთ ერთ წუთში ჩაჯდომა და სწო ეგ არის. ჩელენჯი შესრულებულია. ახის გამოწერა არ დაგავიწყდეთ.